სპელეოლოგიით ჩემი დაინტერესება უკავშირდება ესე იგი 2015 წელს ლომონოსოვის ინსტიტუტის მიერ განხორციელებულ ექსპედიციას ჩხოროწყუს რაიონში, კერძოდ მიგარიას მასივზე, ციფურიას ტაფობში, სადაც ბატონმა იგორ ფიჩხაიამ ჩამრთო ესე იგი წამყვან სპელეოლოგებთან ერთად და ჩემი პირველი მღვიმე გახლდათ ზესნახეს მღვიმე. მაშინაც მივხვდი რომ დავინტერესდი სპელეოლოგიით. ძალიან მომეწონა მათი ფორმები, ძალიან მომეწონა აღჭურვილობა, მათი გამოცდილება, პროფესიონალიზმი და ჩემი მეორე გასვლა ეს გახლდათ პრომეთეს მღვიმე. პრომეთეს მღვიმის ნახვის შემდეგ ნამდვილად მივხვდი, რომ მაინტერესებდა მღვიმეების შესწავლა. იმ დროს მეგონა, რომ ალბათ უფრო ბიოსპელეოლოგიით მაინტერესებდა, მაგრამ არა, მე მივხვდი, რომ ნამდვილად სპელეოლოგიით მაინტერესებდა. ეს მივხვდი, ესე იგი, შემდეგ უკვე ქართულ-პოლონური ექსპედიციის დროს, როდესაც გეოგრაფიის ინსტიტუტი იყო აქტიურად ჩართული პოლონურ მხარესთან ერთად და აქტიურად იკვლევდნენ მიგარიას მასივს, ისევ ციფურიას ტაფობს. სხვათა შორის ეს სრულყოფილი შესწავლა ბოლომდე ჯერ დასრულებული არ არის. მაგრამ ძალიან დიდი, ძლიერი ექსპედიცია იყო, რომელმაც მეტნაკლებად შეისწავლა ციფურიას ტაფობი. ყოველი ექსპედიციის წინ ფიზიკურზე უფრო მეტად მორალურად ვემზადები. ანუ შიში, რომელმაც შეიძლება შეგიპყროს შიგნით ან გარეთ, ეს შეიძლება გახდეს დაბრკოლება უფრო, ვიდრე დახმარება. მე არ ვამბობ, რომ არ უნდა გეშინოდეს. აუცილებლად უნდა გააანალიზო ყველაფერი, საფრთხე, რისკი, არ ვიცი, შესაძლებლობები. მაგრამ არავითარ შემთხვევაში არ უნდა მისცე თავს უფლება, რომ აი პანიკაში ჩავარდე. დიდი მხარდაჭერა მაქვს მამის მხრიდან, ძალიან ბევრ რამეში მეხმარება. ძალიან კარგად მახსოვს, მაშინ ვიყავი დაახლოებით მესამე კურსზე, ჯერ კიდევ გამოუცდელი, ანუ საველე პრაქტიკების გარდა არაფერი მქონდა გავლილი და პირველი პარალონი სწორედ მამაჩემმა მიშოვა. ეს არის ქვესაგები საძილე ტომრის. ეს როგორ გითხრათ, ძალიან ბევრს ნიშნავს გოგოსთვის, რა თქმა უნდა, მამის მხარდაჭერა. ვერ ვიტყვი, რომ დედაჩემი ყოველთვის მიჭერს მხარს. რატო? წინააღმდეგია, მიაჩნია, რომ ეს გოგოს საქმე არ არის. და როგორ გითხრათ, როგორც ყველა დედა, ალბათ უფრო ნერვიულობს. მაგრამ დაქვემდებარების ხრიდან როგორია რეაქცია და აი აქ რთულად არის საქმე. ძირითადად პირველი ფრაზა ეს არის, რომ ნუ მერე ხომ მიატოვებ. პირველი ფრაზა ეს არის, ხომ მორჩება ეს ექსპედიციები და რას ვიზამთ? შენ როგორ ფიქრობ, მიატოვებ? არავითარ შემთხვევაში, იმიტომ რომ მე ამისთვის ძალიან ბევრი ვიშრომე. ნამდვილად ძალიან ბევრი ვიშრომე, როგორც მინიმუმ 8 წელი ბიოლოგიურზე ვსწავლობდი, ეხლა სპელეოლოგობას საკმაოდ ისეთი აქტიურად ვაპირებ, ნამდვილ სპელეოლოგობას და შემდგარი სპელეოლოგი რომ გახდე, მხოლოდ ფიზიკური მომზადება არ გეყოფა. და აუცილებელია განათლებაც შესაბამისი სპელეოლოგიის მიმართულებით და როცა ამდენსი შრომებ, მართლა არ შეიძლება ახლა რომ თაყვანის მცემლების კი არა, ვინმე შეხედულებების გამო საკუთარ სურვილებსა და ოცნებებზე უარი თქვა.